გადათხარეს წერეთელი უკვე ერთი წელი ველი გზას გრამი არ აქვთ მორიდების მიმოწმებენ მოთმინების ხვარს ამ ქალაქის პატრონმა შუა გზაში დაკვდოვა განახლების ავტორმა რატომ მიგვატოვა ტყუილების გროვა თავზე დამატოვა ორმოში დამატოვა ყველა ფერი მითვისე ჩვენს მომავალს ისევ ისევ კლავ ამხელა ქვეყანა განადეთ და გამოდეკ სიაფანდე კლავ პერსპექტივის არ ქონა ისევ ისევ მარტოვარ ოცნებების ავტორმა წარსულთან დამატოვა ბიუჯეტის ძოვა ღაბაბების ხროვა ვერავიგვი პატრონა ნერვებაც დამატოვა დამატოვა დამშვიდდი რა და ნეწალი რა გთხო? არაფერი არ. მიდი მითალი რა დაგამშვიდებ ცოტა რა. მადლობა ჯებო კარო. ჯი რა კარგი გოგო ხარ? შეგიას გოგო არა ხარ? არა, მანანას გოგო ვარ. მანანა ხო როგორ არის мама? ეს კარგად კი. ხო შენი და როგორ არის ყوار გათყოვი? და არ მყავს მე დედის ერთად. აი შეგიას გოგო არა ხარ ხო? არა, მანანას. მანანა ხო მანანა მანანა რა კარგი ფილმია მანანა. მადლობა ჯებო კარო. შეჭა Just keep up in that clutch. After us, no one will get A+ for stylist.